ისადა ჩვენი ცნობების შეცემის ჩვენ მივახცევთ საწმულშენებს და ასე ვამხნევთ და გამოსვლას სიმხურთაო იყოს თავისუფალი გამოუგიარი საქართველო ნებისმიერი ქართველისთვის, ნებისმიერი საქართველოს დამოუკიდებლობის თემა ასოცირდება მერაბ კოსტა. არ არსებობს არ გაგახსენდეს მერაბ კოსტა. როდესაც დავიწყეთ მუშაობა და ისტორიას უფრო დეტალურად გავეცანით, როდესაც ვნახეთ მასალა, ჩემთვის ძალიან ემოციური იყო, როდესაც მისი ცოცხლეში მისი თაოსნობით გაერთიანდა ერი, მისი გარდაცვალებისას გაერთიანებული იყო ერი, როდესაც ვნახე ეს რაოდენობა გამოგზავნეს სამძიმრის დეპეშების. ეს იყო აუარებელი რაოდენობა, ვინც ვერ დაესწრო გასვენებას და გამოგზავნეს. ეს იყო კიდევ ერთად შეგრული ხალხი და საინტერესო რომ მისი გარდაცვალების შემდეგ, როდესაც ამას ვაკეთებდით, ვინც იგებდა რომ ეს მერაბ კოსტაოს სახლ-მუზეუმი კეთდებოდა, ნებისმიერი ადამიანი მზად იყო რითაც შეეძლო დახმარებოდა. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ეზო, რადგან ყველა ეძახდა მერაბის ეზოს. ზუსტად ეზოში გავაკეთეთ ჩვენ ცალკე კედელი, სადაც თხრობა არის ამ ეზოს შესახებ, სადაც ჩატარდა მერაბის თაოსნობით პირველი მიტინგი და ოთხშაბათობები დაძესდა და ყოველ ოთხშაბათს დღემდე იკრიბებიან ისევის ადამიანები, ამასაკი ხანში შესული ადამიანები. რადგან ამ ეზოში აღიმართა ზუსტად მერაბის თაოსნობით ეს დროშა სამფერიანი დამოუკიდებელი რესპუბლიკის მუზეუმის კონცეფციაც ვიზუალური მხარის ფერში ზუსტად ამ სამფერშია გადაწყვეტილი. რთული იყო ის რომ იყო საკმაოდ მცირე დრო და ამავდროულად უნდა გაკეთებულიყო ეს ძველი მისი ავთენტური ნაწილი და თანამედროვე ისე გაკეთებულიყო რომ აქ მომსვლელი დამთვალიერებელი ხოდრიყო მერაბის გარემოში, მერაბ კოსტაოს გარემოში ესეთი წარმოდგენა უნდა შექმნათ რომ თითქოს ეხლა გავიდა სადღაც გვერდით და მალე დაბრუნდება. იმიტომ რომ მეორე დღეს როდესაც გაიხსნა მისი თანაკლასელები დაგვხვდნენ აქ და ის იყო ძალიან ემოციური და დიდი თვალწრემლიანი ადამიანები და იხსენებდნენ აი იმ პერიოდს ზუსტად და ჩვენთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი როდესაც დაუბრუნდათ მათ ეს გარემო და ეს ემოცია ზუსტად. მნიშვნელოვანი იყო ოთახის აღდგენა, რადგან ეს არის მერაბ კოსტაოს საცხოვრებელი სახლი, ოთახი, სადაც იგი ცხოვრობდა, მუშაობდა, წერდა, ხვდებოდა თავის მეგობრებს და განიხილავდნენ სხვადასხვა საკითხს, ასევე რა თქმა უნდა ეროვნული მოძრაობის თემას. ქალბატონი სიჩნე მაღლაფერიც არის მერაბ კოსტაოს ძალიან ახლო ნათესავი და მას ყველაზე უკეთ ახსოვს ეს როგორი გარემო იყო და ზუსტად მას მის დახმარებით შევძელით ეს გაგვეკეთებინა. მერაბ კოსტაოს გადასახლების და პატიმრობის პერიოდი საკმაოდ დიდი და ისეთი მნიშვნელოვანი პერიოდია და იქ არის სხვა თარიღი რამდენჯერ იყო გადასახლებული და პატიმრებული რა ხანგრძლივობით და გადავწყვიტეთ რომ ეს გვეჩვენებინა რაღაცნაირად იმიტაცია გაგვეკეთებინა საკნის და იმ გარემოსი რა მდგომარეობა იყო მაშინ იქ და იქ არის იატაკზე გავაკეთეთ პერიოდი საბჭოთა კავშირის რუკა სადაც სისხლისფერი წერტილებით მონიშნულია ადგილები სადაც იყო გულაგები და თქვენ ნახავთ რა რაოდენობა ეს წერილები ძალიან მნიშვნელოვანი როგორი სითბოთი და სიყვარულით უგზავნის დედას გადასახლებიდან და პატიმრობიდან წერილებს შვილებს ძალიან საინტერესო მისი ნაშრომები ის იყო არაჩვეულებრივი მუსიკოსი იკვლევდა და წერდა და ნებისმიერი წერილი თუ ნივთი ასახავს მერაბის დამოკიდებულებას ქვეყნის მიმართ მოდიან ახალგაზრდები სკოლის მოსწავლეები რამდენიმე ჯგუფს დავესწარი რომ გადიოდნენ ერთმანეთს ეუბნებოდნენ რა მაგარი კაცი იყო მერაბ კოსტაო ნამდვილი გმირი აი ეს ფრაზები მესმოდა სკოლის მოსწავლეებისგან და ალბათ ეს იყო ყველაზე დიდი რამ რაც შეიძლებოდა რომ ჩვენ გაგვეკეთებინა იმისთვის რომ ახალგაზრდებმა ეს ყველაფერი შეისწავლონ, გაიგონ და გულთან ახლოს მიიტანონ.
დარწმუნებული ვარ დამთვალიერებელი და არ აქვს მნიშვნელობა ასაკს დამთვალიერებლის ეს იქნება პატარა ბავშვი თუ ხანდასმული ადამიანი როდესაც მოვა აქ მოხდება მერაბ კოსტავას სამყაროში და ნამდვილად დიდი ემოციით წავა აქედან და ეს ყოველივე იქნება შრალობა დამოუკიდებელი საქართველოსაგან საქართველოს დამოუკიდებლობისაგან გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს